და მას დაუსვა ბატონო ნიკა, ამ ყოლაფრიდან გამომდინარე, რაზე ჩვენ საუბრობთ? მძიმე სოციალური ეკონომიკური პრობლემებიდან გამომდინარე, რომელიც აქვს მოსახლეობას. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შანსები აქვს ხელისუფლებას დღეს? კახაკუკავა იყო ჩვენი სტუმარი ამბებში 4 საათზე და მან თქვა, რომ არც სამართლიანობის აღდგენა მოახერხაო, ვერც პენსიების გაზრდა მოახერხა, ვერც ნორმალური სოციალური ეკონომიკური მდგომარეობის შექმნა მოსახლეობისთვის ხელისუფლებამო. რა სიტყოდი თქვენ იზიარებთ ამას? ინგა, მე არაერთი მინისტრის პასუხისგებლობის საკითხი დავაყენე, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ისინი, ანუ ოპოზიციაც და სამოქალაქო სექტორი თვლიდნენ, რომ ეს ხალხი ნამდვილად შეეფერებოდა თანამდებობას. ძალიან ბევრჯერ ყოფილვარ კრიტიკოსი, მაგრამ ერთ რამეში მინდა არ დაგეთანხმო, იცით რა, ხშირად წარმოჩინდება მედიაში, ეს თქვენ არ გეხებათ, რომ აი ხელისუფლება საერთოდ არაფერს არაკეთებს, არავითარი რაღაცა კონკრეტული შედეგი არ დამდგარა. აი მოკლედ მოგახსენებთ, აი სფეროების მიხედვით რო ავიღოთ, ჯანდაცვის სფეროში დღეს უამრავი რამ გაკეთდა ილუმინაციის კუთხით, ანუ ეს ცეჰეპატიტის კურნალობა არის და არაერთი მოქალაქე ხდება, საქართველოს მოქალაქე, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის გადმოდიან და ღებულობენ მოქალაქეობას, რომ ამით ისარგებლონ. მე ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, 70%-ით ფინანსდება, ანუ რეალურად დაზღვევის შედეგად ოპერაციები. შემდგომში ჯანდაცვასთან დაკავშირებით, ანუ ყველათვის რომ წარმატებულია ჯანდაცვა, ავიღოთ საჯე დახსრულებითი სფერო. სუბარმა დაიწყო ეს რეფორმა და კახიშვილი არის, მე მგონი, მინისტრი, რომელიც ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას შეშურდებოდა. დღეს არ ვიცი, იცის თუ არა მოსახლეობამ, პლასტიკურ ოპერაციებსაც კი აკეთებენ, ესე იგი აქ პატიმრებისთვის, და ბევრი არტოვებს ციხეს, რომ სანამ არ გაიკეთებს ამ პლასტიკურ ოპერაციას. და მე მგონი, იქ რო პრობლემა არ არის, ამაში ვთანხმდებით, ხო? ინფრასტრუქტურული სამუშაოები კვლავ გრძელდება, რაც დაიგო 9 წლის განმავლობაში გზები, ეხლა მიდის აქ დაგება ავტობაზა. თუმცა ერთი რამეა, რომ ქალაქ თბილისში ეს ნამდვილად პრობლემაა და აი ამ მიმართულებით საკმაოდ სერიოზული პრობლემა. სოფლის მეურნეობის კუთხით, ანუ მე მაგალითად, ანუ თქვენ ამბობთ, რომ მიღწევები აქვს, არის მიღწევები, იგივე საგარეო მიმართულებით, რაც პრობლემას არ შეუძლია. საგარეო მიმართულებით, საგარეო მიმართულებით ავიღოთ, ეხა დაბალანსებული არის, ვიზა ლიბერალიზაცია ავიღეთ, ნატოს საწვენი ბაზა გაკეთდა, ნატოს გენერალური მდივანი პირველად თბილისში ჩამოვიდა, დადებითი შეფასება მისცა. ეხლა აი ბულვარზე იყო საუბარი და გთხოვთ, რომ აი ერთი შეფასება მინდა გავაკეთოთ. ჩვენ, მე მგონი, მე რაღაცა შიზოფრენიის მეხუთე სტადიაში გადავდივართ, რა იცით რატო. აი ეხა ქალბატონი, გამოდიან, ესე იგი, ესეთ ხალხი და იძახის, რომ სამი, ესე იგი, ხე, ეს მრავალწლიანი ხე, რატო გადარგესო? ეხა მე კარგად ვიცი, უნდა გადაერგო შეკვეთილში, შეკვეთილში ისეთი რამე კეთდება, ინგა, ეს არის მსოფლიო დონის რაღაცა. თვითონ სააკაშვილმა თუ სხვების არჯერად სააკაშვილს მოუსმინოთ, ანუ 10000 კაციანი დარბაზი კეთდება, დღესაც ასეულობით ადამიანია დასაქმებული იქა, კეთდება სკვერი, დენდროლოგიური პარკი კეთდება და რა ამ ხალხმა, რომელმაც 9 წლის განმავლობაში არაერთი სკვერი, პარკი გაანადგურა, რეკრეაციული ზონა გაანადგურა, იმის მაგივრად ოპერის მსგავსად უხაროდეთ, რომ აი რაღაცა იქმნება, შეიძლება ეს ეში აჟიოტაჟია, ზატე ხო ამ საკითხთან დაკავშირებით. იმ ადამიანს ხეები სახში ხო არ მიაქვს, არა? მიაქვს იქ დენდროლოგიურ პარკი კეთება, სასტუმროების მშენებლობა მიდის და ეს გურიისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. არა, ეხა იცით რა არის, ყველაფერს აქვს საზღვარი, ოპერის არ იყოს გააკეთე, რატო არ დაგვასწარითო? ეს იმიტომ საუბრობ, რომ ბიძინა ივანიშვილი, გინა ისეთ, გინა ასე ვთქვათ, მაინც ასოცირდება ქართულ ოცნებასთან, დაფუძნებელი ამ პარტიის. არა, ალბათ ის არის, ასოცირდება და ესეთი აი გაგგებარია მედიაში აი ეს კამპანია, ხა ბულვარი რო ახსენა, იმიტომ ხეთთან დაკავშირებით, ხათუნამ კარგად იცის ეს პარკი, შეკვეთილი სიტუაცია, იმიტომ სააკაშვილმაც კი ძალიან მაღალი შეფასება მისცა იქ და სოფლიო დონის რაღაცა კეთდება იქ შეკვეთილში. მე ვიცი ჩემი თვალით მაგ ნანა. მადლობა, ეს იყო ნიკა მჟავანაძე, მე ვემშვიდობები ხათუნა ლაგეზიძეს და ნიკა მჟავანაძეს, გადაგიხდით ძალიან დიდ მადლობას იმისთვის, რომ მთელი დღის განმავლობაში გვისმენდით, გვიყურებდით, გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ ზუსტად 2 საათზე მთავარი თემებით ჩვენ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.